აი ამ გასმა გამიგო იმის რა სას მესაუბრებო და აი ეს ახალი დავალ ავტ მაგასი რომელი ხარ ეს შაბათია ის რა თავზე ის რომ ეს თემა წარმოიწყო და იმეზოს გამარჯვებული მედან უკეთებში ესი ჯუნიას კეთილი მარა უყურე არც ერთ ნაბის არ გადავდგამ სანამ ოფიციალურად იმიწის დოკუმენტს არ დაიკავე ძმაო მიშა ასაგები ხელჩამი ასაგებია ასას მეუბნები მაგრამ მე ჯუნას რო ველაპარაკე ხო გასარკვევად აუხსენ ჯუნას რო მე თუ ვარ თანახმა მეთქი მე მაშინაც ვიყავი ამაზე თანახმა და ჩვენი პირველი შეხვედრა თუ გახსოვ შენ პირველი შეხვედრა რომ მე ახირება არ მაქვს მე თუ ქალაქ ჭირდება ხო მე ჭირდება მამ გავთ ხო ხო და მომისმინე დამამთავრებია ვიდეო ერთად დამამთავრებია საუბარი შენ როგორ გონია ჰოთელი მე ვარ და სხვა არ ვიცი ვინა მე არა ვარ ჰოთელი მარა ჩემი შვილები მიშა შეიძლება რომ დამამთავრებია ქალაქი და ჩვენ ქალაქთან ძალიან დიდი შეხება მაგრამ მე უბრალოდ გვინდა ერთმანეთს ვარცხალოთ საუბარი ხო ისმე მე ჰოთელი თუ არა მე ჩვენი საუბარი ასე შედგა ჩვენი საუბარი ასე შედგა რომ მე დამაკმაყოფილეთ მარა დამაკმაყოფილება იმაში კი არ არის რომ ზეპირი შეპირება მე გამორიცხულია ზეპირ შეპირება და მე არ წავალ მიშა გამიგე მე როგორც მიწას დაწერილი გინდა იმ მე როგორც მიწას დამიკანონებდა რესში გატარებულს მომიტანთ მიწას და მიწას ხო მიწის მაგარი დობა გვაქვს ამკასთან დაკარგული თუ რა არის პირველად მამუკა შეხება რა შენი ჭირილი ტექნიკა იქნება შენს განკარგულებაში ძმაო შენ შემოგეულა უნდა 4 დღე ჩემი ახირება არ არის მე კიდევ ერთ უნდა თუ თქვენ იურიდიულ ფარგლებში მიწის ნაკვეთს დამიკანონებთ ესში გატარებულ სახელზე ეს ერთი და მეორე სამშენებლო კომპანიასთან ხელშეკრულება არ ვიცი როგორ მოახერხებთ ამას ეს ჩემი საქმე არ არის აი ეს თემა არ ვიცი ვადებში განიხილეთ და ეს საქმე განიხილეთ ვადებში რომ მე კომპანიასთან მეკნება ხელშეკრულება იურიდიულ ნაკარგულებში გამოწვეულა მე შემეძლება იმ კომპანიაზე გასაგები მოთხოვა რომ ამას მე გადმომიტან და დამიმონტაჟო ზაკა მე მაშინაც თანახმად ხავი და რაც გამიკეთეთ ის მე რეკეთო თანახმად გაგიგე ჩან გამიჩერეთ მშაო აი ეს რა აი ვიცი აბა როგორ ამიშა ქალაქ თავისი ის ინტერესები გასაგები მაგრამ ახლა რომ საუბრობ ახლა რომ საუბრობ ეს საუბარი ხო შეიძლება კიდევ ერთხელ გვესაუბრა კიდევ ერთხელ გვესაუბრა ამჯერ მოვედი მამუკა შენთან ახლა კიდევ ხო შეკასთან ამდენჯერ მოვედი ახლა კიდევ ხო შეხვდები ღამის პირველ საათზე დამირეკე მეთქი გითხარი დამირეკე მიშა ახლა კიდევ ხო შეხვდები ხო შეიძლება და კიდევ შემხედრული ყავდა კიდევ გეთქვა მამუკა მოდი რა მოდი ხო შეიძლება რატო გაღიზიანდა ბიჭო კაცი იცი ავტო შენი ჭირილი რატო გაღიზი მერთან შევიყვანე ბიჭო ეს კაცი რა ახლა ბიჭოს გეუბნები უკაცრავად რა ერთი ასაკის ხალხი ვარ რა 35 წლისა ვარ პატარა ბიჭიც არა ვარ ხო ხო ამ ქალაქში ერთად უნდა ვიცხოვროთ მე კი გეუბნები რა იმის დედა შევეცი რა შენ როგორ გონია არა ბიჭო არა კაცი მიყვანე ბიჭო მერთან ადვოკატი მოიყვანა და მე ეკითხება ვინახარ ისაუ მე თქვენ ადამიანები სამწუხაროდ ადვოკატობა რაც სასამართლო არამარგოს და ადვოკატი თუ ამ კაცთან თუ სასამართლოში მეკნაო სალაპარაკო მაშინ მომზადდითო კი ბატონო რა და ეხლა ასეთი უცხოები არ ვეწეოდი მიშა მე მეცე აი დაანები იმის და შემეცი რა მოიგის გულისთვის კი არა ბიჭო ის სახლება დაკარგული და მოიგის მოიგა კი არა აგარ ოჯახი მიდგა ნუ გავიშა რაღაცა მოიგა შეხვიძო ეხლა მოდი ამას გადაწყვეტა უნდა ამ პრობლემას უნდა გადაწყვეტა ტექნიკა დაგეთ გეუბნები პირდაპირ რა რომ ხელშეკრულება დაგიდოს ვიღაცამ და ტექნიკა ბოლომდე ესე იგი ხელშეკრულების ფარგლებში მოგემსახუროს ეგ მომისმინე და გეტყვი რა არა კრანი მანქანა ნიშა აკობია ჯუნა სიჭინავა მამუკა ბაბილუა ვიცემერი მე ზედამხედველობის უფროსი შენს გვერდით ვიქნებით ის 4 დღე არ მოგშორდები ტექნიკა და ტექნიკასთან და კრანთან ერთად ვიჯო აი ეს იქნება იმის მე და რაც ოფიციალურად გადმოვა შეიძლება შენ შეიძლება ჩვენ ახლა შენ როგორ გონი ეხლა ერთი წუთი მომისმინე რა საუბრობ შენ შეიძლება მე რაღაცა შენ პირდე ჩვენ პიროვნულად ერთად და ეს არ არის ესეთი გლობალური თემა რა მომისმინე ხო მე ხო გისმენ არა შენ რო საუბრო მე ხო გისმენ იგივე მომისმინე მე რა
შენ შეიძლება პიროვნულად ჩვენ გარეთ ამას ეს გაფშიოთ ახლა ეს სიტუაცია გაფშიოთ და შენ პიროვნულად ჩემთან მოხვიდე რამე შენ პირდი ხო და უშოთ მე ადამიანურ ფაქტორში აი სამსახური გაფშიოთ მეთქი იგეთ და მე შეიძლება შენ სიტყვაზე დაგიჯერო როგორც მოქალაქეს და ამ შემთხვევაში დაგთართ მაგრამ ეს სხვა საკითხია მიშა რა მე არავითარ შემთხვევაში გამორიცხე ეს შულებს გებიცები რომ თქვენ თუ მაგის ბერკეტი არ გაქვთ რომ მე იურიდიულად სამშენებლო კომპანიას რომელიმე სამშენებლო კომპანიას უნდა ჩემთან ტენდეროგები უნდა ტენდეროგები არა მნიშვნელობა რომელიმე სამშენებლო კომპანიას ჩემთან ხელშეკრულება გააფორმებით რომ ისინი ვალდებული იყო რომ მე ეს გადმომიტანონ მაგრამ რაზეა საუბარი მოგისმინე ხო მოჭკი ვიცე მერის სიტყვა არ არის ახალხო ამის დედა მოვდგა მითხარით რა ბიჭო ჩემი ძმები თუ ხართ რა მერის სიტყვა ბიჭო არა ის ფენის დასაბაზებელი ტენდერის დედაშევეცი და ხელშეკრულების კიდე რა მერი გეუბნება ბიჭო, დაგეხმარებიო თავიდან ბოლომდე. ხო, მე გეტყვი შენ. ეხლა აგერ იმას გამარტისკიდან რომ კალი გადაიდო. კი, ვიცი. ხო და ვინ გავუკეთე? მე ვინ გავიგე? ტექნიკამ 7 დღე ხო იმუშავა, ძმაო. დენი წელია უმოქმედო. ის გავიგე რა, მაგრამ დენი წელია. 7 დღე ტექნიკა მიმუშავა ჩვენი საწვავითა და ჩვენი ხარჯებით რა. ბიჭო, ყველაზე უკეთესი გამოგვიგე. გამიგე და ხელშეკრულება ეხლა. კონსესუს რომ ნახეთ, რომ ვიდეოთ კი არა. როგორ ყველა. ეხლა უყურე იმ მეზოს გაკეთება გვინდა და შენ როგორ გონია, შენ რომ ამაზე იმას რაკია მიწას გაგიფორმები და მე სიტყვა რო იქნება შენთვის ნათქმი რომ ტექნიკი თუ დამეხმარები ძმაო ხო ეგრე შეთანხმება რომ თუ ტექნიკი დამეხმარები მაშინ გადავიტანო შენ ტექნიკას არავინ არ მოგაშორებს იქიდან ხოსა ლოგიკურად იაზრო მონტაჟი თუ უნდა მონტაჟი პახოდ უიქნება ის ავტო ისა რა ავტო ხო მე არ ვარ ეს შენ მომისმინიაცი მომისმინე როგორც აი აქ ხო ფილა ხო დგას ასე შეთანხმება გვინდა რა შეთანხმება ხო გვინდა მოდი ახლა მომისმინე ახლა ბიშე მე ხა გივით მერთან რომ მივიდე და უთხრა რომ ვсё ხვალიდან მამუკა დამედა ფოტო ტექნიკას დავახმართ ესე იგი ამის მონტა დემონტაჟი და მონტაჟი იქნება პარალელურ რეჟიმში რა აქ აღებული ფილა დაიდება იქ მაგრამ ეს იქნება ჯერ ამხანაგობის თანამშრომელი კრების ოკმი ნოტარიუსი დამტკიცებული და მამუკა ახობაძის სახელზე მიწის ნაკვეთი პოსლე ეტავა ბიშე გამიგე აი ამ კაცო მიწას მივსემ ჩვენ მერე ხო მამკა ის მიწა ფაქტიურად კი არა იურიდიულ ძალას კარგავს ეხასადაც არის ნოდა გინდა არ გინდა ამ კაცმა და ჩვენ ორივე ერთად შეთანხმებულად ის უნდა დავშალო და გადმოვიტანოთ რა გამიგეთ ეხლა ხალხო საკითხი ბიშე ახლა შენ მოვისმინე თუ და შენ მომგა და ქაღალზე დაწერილა ტექნიკა ვერ მოგემსახურება და სიტყვა დაგერა ვარმა ბიშე გასაგებია ერთოს მომისმინე სიტყვიერად რასაც ქვია გასაგებია ის რომ კარგია ყველაფერი მაგრამ ამას ხო ეს ჩვენს ინტერესშია დაგიშალოთ რა ეს მიმდგარი დაგიშალოთია თქვენ ინტერესში დაგიშალოთ და მონტაჟი რა მონტაჟი მეორე საკითხი ამის არავის ინტერესი არ შედის მარტო ამის ინტერესი მონტაჟი მე ის ხარ ცოტა შენს დაფასურდი მეთქი რა ორკანს მე მიქირავე ერთი კანი შენ იქირავე ძმაო მე შენ სხვას გეტყვი ეხა თუ ვერ გავწვდი მეთქი რა ბიშა მოდი ახლა უყურე ახლა თან და თან ლაპარაკ შენ ის კარგია შენ ამას ლაპარაკებს სიმართლე ორი კრანი შენ იქირავე ეკრანს მე სამუკას მაშინაც უთხარი ჯიგარო რა მე უთხარი მამუკა მე ვიმუშავო და შენ სახში წამოწოდა მიშა მოიდა ზაგიშენი ეგრე ხო გითხარი ეს მამუკა შენ იჭირე შენ მეორე მომისმინე ახლა 700 მე რო დავხარჯავ ხო ქალაქი ხო დახარჯავ ზიქ 700 შენ ერთი ოდილარი შეაწიე და მონტაჟისთვის გამოიღენე მე ესა რა მიშა ამ კაცმა თქვა რომ მე ისევ რა ახაურობას იგივე არ დაუკარგო იქ გადატანილი ხო არ უშლეს ესე რომ კოსმეტიკურ რაღაცას მე გადავიდე ქუჩაზე გაზი შედის იმ ქუჩაზე წყალი შედის იმ ქუჩაზე კანალიზაცია შედის ასფალტი შედის რა მოწერილია ქუჩაზე მიშა არის მომუშავე ობიექტი ობიექტი რომელიც მუშაობს ხო ანუ რეკლამის ნებართვას მივაცემინე მოიკას გაგრძელებინებ და მე როგორ გიყოს მაგა მაგი ცუდი არა მაგრამ მიშა ამაზე რა ხო ამ ხელახალაც ბიზნეს არა გქვია ბოლბო არ მითხრა შენ ხელა ინვესტიცია იდურ მითხრა ბიშა ერთმანეთს კი არა დაამუშავეთ ეს საკითხი ძმაო დაამუშავეთ ხელშეკრულება რაღაცა ბიჭო აი უყურე ხელშეკრულებას ხანებთან დაამუშავებ რა მინდა ბიჭო ჩვენ ტენდერი უნდა გამოცხადდეს ტენდერი ეხლა არის 5 მას ეკტენი ტენდერი გამოცხადდება 5 ოქტომბერს 5 ოქტომბრამდე ამას დაგიშვი და აგიწყობთ მეთქი რა მოდი კიდევ ერთხელ მერთან შევიდეთ თუ გინდა მამუკა მომისმინე ახლა ჩვენი მერტი გარაში საუბრები ბიშა შენ შემოგეველე ისე კარგად გასაუბრები ორი სიტყვა მერთან ისე ვისაუბრე რომ მერმა მითხრა რაც მითხრა ის შემისრულა მერმა მერმა რაც გითხრა ის ხო შეგისრულა მომისმინე ახლა მერი ახლა რასაც გეტყვის ამის საღამოს მერე იმას შეგისრულებს ეს ითქმება რომ ტექნიკი დაგეხმარები დაგიშლი აგიწყობთ ძმაო გესმის ამასო გეტყვის იმასაც გაგიკეთებ მერითი დაგეხმარები ეს ჩემი საქმეა შენ ის მითხარე მაგალითად შენ რას გამიკეთებ
შენ ეს მაგალითად მერია ხალხო შენ მე უნდა გამიკეთო მე გასიკეთებს ხო გადავაძი მიწას ადგილადგენობა გავიგე კი მიწას მისმინე ამისას გიკრა მოკრა დაგვარჯერა მიჩემო რომ დაგეხმარებით მიშა დედაზგები გიკარჯერა ჯერი და ასეთი მომენტები თუ ერთ ადგილას უკან დაგეხებია რა სადაც მერია ჭირდებოდა მიწის ნაკვეთი სადაც ესო ქმნებოდა სადაც უკან დაიხია მერიამ ერთი მიშარი მე კაროჩი ამსახირება ხო ის რაქვია გადავარდეთ ვის უნდა მერთან ჭიდილი და ან თუ მინდა ადგინდა ეს ამის ძედან პატარა ბიჭი ხო რა ხარ ხო არავის არ უნდა რა ხოლმე ასეთი მერი ქალაქს აკონიეს მე. ნიშა, ხო ამოსაკრავი ტიპი არა, არა. კედელს მიყენებულია გარავჩე ნარდა. ბიჭო, კედელს მიყენებულია, იმიტომ მოვედი ახლა რა. ამ კაცო ოჯახი დაენგრევა. ვიციც პრობლემები აქვს. ვიციც მო, ვიცი რა. ხოდა, რა არის ტიპი? მე ახსენე, მე ახსენე, მე ისეთი ტიპი. მე თვილის ქარხანა გამაშენე. შუშუშ კი არა, ჩემთვის აღუშენე ქარხანა. სამშენებლო კომპანიასთან ზუსტად ის ხელშეკრულება ის საზღვარგარეთელი იყო და მე ვუთხარი გარჩი რომ ამ კაცის წინაშე არის მას მიყვარდები როცა 300000 ბე დაჟე ის შეიძლება კაცი მიყვარდი ხო ეს შვილი ხო გიული მის სიმარიაზე ეს მის ის ადვოკატებმა და ვიღაც იურისტებმა ეს ტიპი ააგდეს არა მომისმინე აძი რა არა თქვი მე ჩემს აზ ვამბობ და გარჩი ეს კაცი პირველ დღეს რომ ნახე მე ასე არაზროვნებდა რა იმათ აიო არა მოგაგებინებთ პროცესს აგდეს ეს კაცი უჩი ეს მურად რა მომისმინე მე მაგას ურჩევ კაროჩე რომ ისე დიშერი კაი ბიჭი ჩანს მაგრამ რატოს შეცდა ამ ხარაზე არის აი არა ბიზნესი აი კაროჩე ხო უნდა ეხა რა ერთი თეთრი რაცას ქვია კაროჩე მაგრამ მაქვს არ გაჭირდება მე არ ვიცი არც კაროჩე მე რო ვიყავ მომგას ადგილას დაუჯერები და გადავიდანდი აგერ ვიქნე სად გაგეცები ბიჭო მე ან მე სად გაგეცები ან მე ცემერი სად გაგეცები ტექნიკა არ ეყოლება გაჭერდება მამო აი ხა მე მომისმინე გაჭერდება და ეზოს კეთება შეიძლება რა ის რა ქვია ის კედელი რო იქ არასდროს არისო ეს პროსტო შე როგორც კედელი იყო არისო მე გეტყვია მე გეტყვია კედელი მომისმინეაც კედელი იყო არისო ის არის თვითმართველი ერთეულის ტერიტორია და უნდა კედელზე აუშენებს როგორც მერი შეპინდა ისე უნდა დიდხეს დაგირგავდი რა გამიგე ეხლა მიდი ძმაო და იჩივლე სასამართლოში და მოსამართლე გეტყვის იჩივლე ის ამ შეიძლება თუ არა პასუხი ეს არის შეიძლება არ ვიჩივლოთ ისე არ ვიჩივლოთ ისე ბიჭი მომისმინე როდესაც ის კედელი არასდროს არ იყო. იქ კედელი არ იყო, იქ ხობე, იქ სიყო. მომისმინე, ეხა ამის ალაპარაკოთ არ არის. არ გაეწიოდეს ხობე და ის კედელი. ეხლა აგარი პრობლემა რომელიც უნდა მოგვარდეს რა და ამის ალაპარაკოთ ვართ მოსული. მამუკას თავაზობ ჩვენ ასეთ რაღაც. მოვაგვარე ბიჭო ამის დედაშენზე ეს თوار მოვაგვარე. ის ვისა ვართ ამ ქალაქში რა. თაქვირო გიქნება ხო? ხო. მაგალითად რო დაждები. ნიუჟელი სამშენებლო კომპანია არ არის არა მომისმინე არ არის შენდენი მოგებული ავთ არ იცი რა და მე არ ვიცი და ეხა შენი კუთხე ხო არის ესეთი რომელიც მე არ ვიცი ეს ბიზნესის ამბავი ერთი წული მე მაცალე გახვე ბოდიშის უხრი გეტყვით ახლა შენ ხო მოდი ჩემთან წინადადები და ხო და ხო მეუბნები ამას ხო მეუბნები რომ ასე და ასე მე ვკვირდები და ახლა მე ჩემ წინადადებას გეუბნები და ეს წინადადება განიხილეთ და რომელი მიხარი აი რასაც გეუბნები რომ აი მიწას დამიკანონებთ. გრესტში გაატარებთ ამას ხო კანონიერი ძალახომი ესება. ხო, აი ეს ეს საკითხი ერთი. შენ იურისტები ხო გადახედავენ ამას? ეს საკითხი ერთი მორჩება ხო დაუშვა. გაკეთდა ეს ერთი. კი. ახლა ეს მეორე საკითხი, რასაც მე ვლაპარაკობ, ეს ისაუბრია წინ მერთან. აი ეს ხელშეკრულები ის. ხო, ხელშეკრულები იქნებ, ხო, იყო ამას რამე მოიძებნო. მომისმინე. კიდევ ერთხელ ისაუბრებ. აი, კი. კი, ერთხელ ვისაუბრებ. კი, ერთხელ აჯერ ვისაუბრებ, მაგრამ გეფიცები ამდილი. კი, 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 ბიჭო. ვისაუბრებ. საუბრი გადაშალდება, ვისაუბრებ. კიდევ ერთხელ ხვალე კიდე შეხვდები. კიდევ ერთხელ ვისაუბრებ, მაგრამ წინას არ გეუბნები, აი ჩემს ორივე შულს ფიცავ. კიდევ ერთხელ მომისმინე. შეიძლება შეცვალოს მე, მაგრამ ეს და რაღაც გამონახოს. კი, ბატონო, მაგი თუ კი თუ არი თქვა რას ისე? თუ არი თქვა ვერა მაშინ ამ გზაზე უნდა დავადგეთ ხო? ისიც უნდა ვიცოდე მაშინ რა? ვერ გეტყვი, დღეს ხო ვერ გეუბნები მაგის ფაქტს. ეხა ამდილით რო ითქვა იქიდან გამომდინარე გეუბნები რომ ისე უარი გვექნება, იმიტომ რომ ტენდერი, რაღაც ახალშეკულება, ტექნიკასთან, ამასთან ადიდება რა ეს დედამოწმული. და ცოტა სხვანაირი თემებია ეგა. ტრაქტორი ვიღაცას უნდა ვთხოვო, კრანი ვიღაცას უნდა ვთხოვო, ეს ლაფეტი ვიღაცას უნდა ვთხოვო, ესკა ვიღაცას უნდა ვთხოვო. გამიგე? ოდა ეხლა იმას დაუდო, ამას დაუდო, ამას დაუდო. ჩვენ ერთად მერიასო ყავდეს ეს ტექნიკა ბაზა აწყობი. როგორც კომუნისტების დროს იყო ჟეკეო რაღაც გიდრო. აი მაშინ გამოვიყვანდი და ვამუშავებდი, მაგრამ ეს ესე იგი მესე როგორი თემაა, იცი? ყველაფერი შეუძლია მერს რო გააკეთოს რა. ხელშეკრულები და არა, მაგრამ ისე შეგვიძლია. ყველაფერი შეუძლია მერს რო გააკეთოს. ხელშეკრულები და არა, მაგრამ ამ კაც ბიჭო ტექნიკა გეყოლება მამუკა და ხელშეკრულება იქნება თუ არა? მოდი ამის მხარეს, მოდი ახლა შენ ამის მხარეს, ამის შენ რაღაცა როგორ იმას მე ბოდიშს ვიხდი რა თქმა უნდა. ბატონო, კი ბატონო, არა. კაცურად გამიგე რა, რაღაც ეჭუ მებადება, რომ ამ ხელშეკრულებაზე და რაღაცეთ გინდა რაღაცა შარში გავქვიო.
Si, ati dikha gegni galiwa pua, bisho, temkitsebu. Anas mi masvan juan zena veintesh gauniaven ati isi shvipes. Gadautanen hairashi azeven imas bisho khudgeshi da gadautanen ik. Uke ezoketdeba ra, gamigerashi ya sakme. Uke chveni interesshi jdeba, rom amis imas demontaji gauk. Demontaji gaketeba, mara montajzi ya. Montajzi, demontaji qola variant gaketeba. Shen, agi interesshi, demis intro. Mari qola variant gaketeba, imitsaze gadmogitan. Akhodo shen iqavi ik, da sad ra როგორც აიღება ისინი იადაგი მოგიმზადებს ის თოლბა იქ მოგიმოქონდეს შენ ამოთხრილი დეორიკაც იქ ყველა ვარიანტი იქნება მაგრამ ის მონტაჟინი კი არ იქნება ის იქნება რაღაცა რომ მაგალითად ნიკი აცომნიკი შენ გამორეკანი კაცი ძალიან თქვენ უნდა იყოს რა იმა შეგვაშვილო იქ კაცი რომ იქ სად რა დაიდოს ის გვარა მაგის თვითონაც ძალება აბა მაგინდა მიჯებო დაშალი უფრო რთული თუ მისა აშენება დაშალი ამაზე დღეს ამ შემთხვევაში დაშალი ამაზე შევთანხმდით ჩვენ რომ შენ ხვალ კიდე ვისაუბრებ მერთან ამ თემაზე და მოდი ეს თუ არის მე პასუხი ძოდი ასე ლაპარაკობა და შეიძლება ამის ვიდეო სამონახვა რა ამ გზის ყველა ვარიანტი აი მაშინ პასუხი მიცოდ თუ არის თქვა ხო შეკულებით რაღაცა მე ვიცი რა არის პასუხი რა ფერ გითხრა ახლა და ხვალე მიჯელოთ კიდე კი ბატონო შეიძლება რაღაც უკეთესი მოვიდეს მაგას მე ანუ მე ეხლა მერჩენია ამ თუთას წეში მე კიდევ ერთი საქმე გაკეთე მარტო მე ამას რო ვწყიტავ მე ოჯახი მიგდა ბიჭო ამ მეუღლის დაკარგე ჩემი მეუღლის ხარ არი ბიზნესში ხო არა არ ვარ და არ ვფიქრობ. ხო. რამდენიგან დაკარგე. Просто ამ შენი პირდაპირ გეტყვი რა, იმითი რა ქვია. ჯიუტობით. ჯიუტობით. აი, просто რამდენი დაკარგე მეთქი. კაცურად გეუბნები რა. ამას უნდა დავითვალო და შევადარო სხვა დღეებს და გამოვიდა. ხო, მე კიდე კარგავ ძმაო, ერთ ადღეს კარგავ ამ შენი ჯიუტობით და ამ ფიქრები და კლიენტს კარგავ ვაფშე რა, იცი? ო და იმ რეკლამას იმას გიკეთებთ მეთქი დემონტაჟი მონტაჟი იქნება და ეხლა იფიქრე რაც შენი რა წინამდებობის გაწევას აქ უბრალოდ შენი იმიდან მორალურად და იმად აზრი ეკარგება რა იმიტომ რომ მერია შენ არ გიგძალავს მე-13 წარმოო საქმიანობას მერიისთვის შენ ხარ დასაფასებელი და მისაღები კაცი გითხრა მერმა ჩვენს ბიუჯეტში ფული შემოგა პატრიოტულად მუშაო საკასოა პალატში ჩექს ამხავ საგადასახადო ზეთანამშომლები გადმოგიტანო ამას უბრალოდ ქალაქს დაჭირდა აი ამ ხელის ადგილას აი ამ ხელზე იყო შენი შენობა ამაში დაგეხმარებიო გითხრა რა მეტი წადი ძმაო მამუკახობაზე სახლი დაიძინე და შენი ბიზნესის დედაცო არ უთქვია შენთვის არავის რა მოგონდა კაცურად გაიგე ხალხმა რესტორნები ბაბუაჟები ამიტომ 3 გეგარი მიცა დაუძმო ამ დედამოწყენ კომუნისტებს და კიდე გადაასახლე 7 წელი რა და ბებია ჩემი ძმა მგდელი იყო და გაფასეს და ეკლესიას მიახვრიტეს კიდე და შენ მერი გეუბნება რომ ეს მიცა დამიტმევ ამის სანაცვლოდო და ამის დემონტაჟი და მონტაჟი დაგეხმარებიო და აწი შენ იფიქრე ამ საღამოს ხვალაც იფიქრე ზეგაც იფიქრე რა გასაც გადაწყვიტავ მამო გამქალაქში მერმა შენ მე ჩემმა შვილებმა და იმან ყველა მერთად უნდა ვიაროთ რა ეს არ არის გარაჟი, ეს არ არის რაღაცა უსაბუთო შენობა, ეს არ არის და შენს იმას კიდე რო გითხრა რა სანიაღვლე არა აქო, წალი განეთიღლებაო, ის ბაკი მსახურიაო, რაღაცებს შეიძლება კიდე გამოგედაო. ეს არის ამ თემასთან თავი ბავშვური რაღაცა. არ ვიდეოთ ხო, არ ვიდეოთ. ნიშა, მოდი ერთ შეკითხვას გადავიწყო. აი თუნდაც შესახლებული ტოლულები რო იყვნენ, ნუ საოცხასაც ხო, გარანონებულ პარტია. ხო ჩამოიყვანეთ ხალხში და ხო ჩვენ დავაცხოთ. ის ისო ხარ უკეთ რომ შენ რა და გინდა და აგიშენებ მე. მე პროსტო რატომ ლაპარაკობ ისე? შენ რა დობანდობაზე რო ლაპარაკობ ხო? აი ზუსტად იქეთ მიყვარ ჩვენ ამ ყველაფერს, კაროჩე რომ რა მოხდა ამ ქალაქში ნიუჟელი, კაროჩე რომ ვერ ჩადგა საშუამავლო. თუნდაც იგება თანხა რაღაც რაღაცა თავისუფალი თანხა რომ აი ბანკთან დაიდოს რა ხელშეკრულების საფუძველზე მაგალითად რომ აი ფინანსურად ეს გარანტია არა არავის არ მოუთხოვია მამუკა შენს გარდა ამ ქალაქში ხელშეკრულება დამიდები ეშინია და რა გიყოს მაგ აი ვერ გი მე მაგ შიშებს ვერ მოგიხსნი რა მაშინ ამე ექიმი და სამედიცინო დახმარება უნდა შენი ჯირი მიამოვნო შენ მურღოლივენ გამზი რა სკანგოლივა ხო ვისაუბრე ამ თემაზე ხვალე ხვალე ვისაუბრე მაგრამ ვიცი რა პასუხი ხო შევხვდეთ რა ისეული შევხვდეთ და აკანცა მე და თქვენ თუ მერიც
არა, მე დაწერე, მე ვერ ვისაუბრებ, მე მერმარა, გამიკეთა იმის რომ მე ვერ ვისაუბრებ. შენ მოამზადე, ისაფუძველი რომ ერთანაც ვისაუბრო შენ. Всё, მოამზადე. ხო. აი, შენ მასკენი და ეგება მორა ხო? მოგებრი ჯიუტობასა, უბრალოდ აი, შენი გადასაწყვეტიაც მე ვარ. აქ აი ბოდიში რა კიდევ ახლა სისულელი ჯიუტობა გამოდის. აი სულელი ჯიუტობა ქვია ამას ბიჭო. კლიენტს კარგავ, თითი დღე კარგავ. იქიდან შემოსავალს გარკავ, კაცი გეუბნებას მომა, ეს მიცა დაშჭირდა რა, ისე იმ ეზოში რომ ბავშვებმა ითამაშონ, კარგი ეზო გამოგვივიდეს და ნორმალური. აი ხო ხედავდი ას ასგავ. აი უბრალოდ გახსოვს ერთი 3-4 თვის უკან აკაურობა რასგავ და გახსოვს? ძი და 2 წელს უკან გახსოვს, აი რასგავ და აკაურობა. ეხლა ეს 10 დღეში ისე განათდება რომ ქალაქში საუკეთესოა. ეს ყველა გახსოვს ასგავ და? ის შენობა გახსოვს, ის შენობა გახსოვს, აი ესე კეთდება ის ეზო და თუ ეხლა იმ ეზოს განვითარებას შენ ხელს შეუშლი. კი ბატონო რა, უყურონ მაშინ იმ ბავშვებმა იმ შენ ჩარეცხილი მას ანიაყრეს და შეუღებავ იმას აბორს და რა ქვია კიდე ბაკირო მიშას. აი ვინიცის ეგება დამთავრებელსაც უყურონ იმათ რომ ავთო იფიქრეთ ბიჭებო რა საღამოს და ხვალე კიდე შევხვდებით რა. დავა. დავა. არ გება დროები. მამო. მიდი რა ეხა ცოტა გიმასკენი რა გამოგიზრდა. მე ზუსტად ისმინდა რომ პანიკაში ხარ. მე ზუსტად ისმინდა მიდი ბიშა. ცოტა ისმინდა რომ ყველაფერი მოგვარებული იყოს. დავა. დავა მე მეტყვი კიდევ. კარგი. კარგი.